ტერორისტული აქტის მოწყობის ბრალდებით დაკავებული ორი ყოფილი მაღალჩინოსანი, რომან შამათავას და მალხაზ მურღულიას 15-დან 20-მდე თავისუფლების აღკვეთა ან უვადო პატიმრობა ემუქრებათ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, შამათავამ და მურღულიამ 5 წლის წინ საპარლამენტო არჩევნების დღეს მშვიდობიანი მოსახლეობის დაშინების მიზნით დაგეგმეს და განახორციელეს ტერაქტი. რა მოხდა 2008 წლის საპარლამენტო არჩევნების დღეს სოფელ ხურჩაში, ფაქტი, რომელიც გაეროს გენერალური მდივნისა და შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშებში კითხვის ნიშნებით მოხდა. რასაცხადებდნენ მაშინ და როგორია პოლიტიკოსების შეფასებები დღეს საპრეზიდენტო არჩევნებამდე 5 დღით ადრე. ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობს ქრონიკის პირდაპირ ეთერში ეგრეთ წოდებული მოდულის შენობიდან. ვასილ, გისმენთ. ერთ-ერთი ვერსიით ორივე დაკავებული ყოფილი მაღალჩინოსანი ამ დროისათვის გადმოყვანილი არის ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში და მათთან იმყოფებიან ინტერესების დამცველები. ზოგადად, ხურჩის ინციდენტთან დაკავშირებით დღეს საკმაოდ ბევრი შეფასება გაკეთდა, როგორც უმცირესობის, ასევე უმრავლესობის წარმომადგენლების მხრიდან. მათი შეფასებების შესახებ ჩვენ მოგიყვებით 20 მოგვიანებით მანამდე. ერთად გადავალოთ თვალი 2008 წლის 21 მაისს სოფელ ხურჩაში განვითარებულ მოვლენებს. 2008 წლის 21 მაისი, მაშინ როდესაც ქვეყნის ტერიტორიაზე საპარლამენტო არჩევნებია კონფლიქტური რეგიონის სიახლოვეს ვითარება იძაბება. ქართული მედია იუწყება, რომ ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ საზღვართან სოფელ ხურჩაში აფხაზურმა მხარემ ორი ავტობუსი ააფეთქა. ხიძე დარჩენილი მოსახლეობა აფხაზურმა მილიციამ დააკავა და გალის მილიციის შენობაში გადაიყვანა. გავრცელებული ნაციონალური არხებით ვრცელდება აფეთქების, სროლის და დაშავებულების კადრები, მათ შორის ერთ-ერთი ქალბატონია. მაშინ ძალოვანმა და სამთავრობო უწყებებმა განაცხადეს, რომ ეს იყო რუსეთის მხრიდან დესტაბილიზაციის მცდელობა და საარჩევნო პროცესში ჩარევა. აფეთქების და კადრების გავრცელების შემდეგ არჩევნებიდან ყურადღება ხურჩისკენ ინაცვლებს. 5 წლის შემდეგ გამოძიება და ძალოვანი უწყება რადიკალურად განსხვავებულ სურათებს. ცნობილი ხდება, რომ ტერაქტი შინაგან საქმეთა სამინისტროს მაშინდელმა მაღალჩინოსნებმა მოაწყვეს. სამინისტროს ინფორმაციით, კუდის ყოფილმა მაღალჩინოსანმა, რომან შამათავამ ტერორისტულ აქტს ორგანიზება გაუწია. კიდევ ერთმა ყოფილმა მაღალჩინოსანმა, მალხაზ მურღულიამ, გაისროლა და ააფეთქა ავტობუსი, რომელსაც ხურჩიდან ზუგდიდში ხალხი უნდა გადაეყვანა. გამოძიებით დადგენილია, რომ 2008 წლის 21 მაისს ზუგდიდის რაიონის სოფელ ხურჩაში მშვიდობიანი მოსახლეობის დაშინების მიზნით რომან შამათავამ შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვა მაღალ თანამდებობის პირებთან ერთად ორგანიზება გაუკეთა და განახორციელა ტერორისტული აქტი. რომან შამათავამ, მალხაზ მურღულიამ და მათმა თანამზრახველებმა ავტომატური ცეცასრული იარაღიდან ურთიერთშორის ნაწარმოები მრავალჯერადი გასროლით მშვიდობიან მოსახლეობაში გამოიწვიეს პანიკა. აგრეთვე მალხაზ მურგულიამ RPG-ს ტიპის ყუმბართ ხორცინდან განხორციელებული ორი გასროლით ააფეთქა ხალხის გადასაყვანად მობილიზებული ავტობუსები. აფეთქების შედეგად განადგურდა ორივე ავტობუსი. მძიმე ხარისხის დაზიანება მიიღო ამ ქალბატონმა. სამინისტრო ამბობს, რომ ტერორისტული აქტის შემდეგ ორგანიზატორებმა დაჭრილ მოქალაქებს სამინისტროს ფარული ხარჯებიდან მიყენებული ზიანი აუნაზღაურეს. დაჭრილი ნანი ქარდავა ამ ფაქტს უარყოფს, მოვლენებს კი ასე იხსენებს. მე არაფერი არ მახსოვს, სროლა რო იყო და რო დავიკერი, ეს მახსოვს მარტო. მე ხურჩაში გადმოვედი, ნაბაკევიდან ხურჩაში გადმოვედი და სკოლის მოსწავლეებთან ერთად მივდივდი ზუგდიდში და მიქცეს ავტობუსი იქ არის იმ ადგილას, სადაც ეს ინციდენტი მოხდა. იქ იყო გაჩერებული ავტობუსი და რომ მივედით ავტობუსამდე, მაშინ იყო ეს რო ატყდა სროლა. ერთი აფეთქების ორგანიზებულ ვერსიაზე საუბრობენ ის ჟურნალისტები, რომლებიც ფაქტს აშუქებდნენ. როგორც ეს ადგილობრივები, მათ შორის პედაგოგები, ხურჩის სკოლის პედაგოგები მეუბნებოდნენ, ისინი ძალოვანი უწყების წარმომადგენლებმა და ასევე ჟურნალისტებმა გაიყვანეს იმ ადგილისკენ, სადაც შემდეგ ავტობუსის აფეთქება მოხდა და ეუბნებოდნენ მათ აუხსნეს, რომ უნდა გაეთამაშებინათ ასეთი სცენარი ნაბაკევის ტერიტორიიდან, თითქოს ისინი გადმოდიოდნენ ზუგდიდის რაიონში, ხურჩაში მდებარე საარჩევნო უბანში, რათა ხმა მიეცათ საპარლამენტო არჩევნებისთვის, კანდიდატებისთვის და რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე დასრულდებოდა. ინციდენტი, რასაც ჩვენ შევესწარით, ცეცხლი გახსნეს ნაბაკევის მხრიდან და აშკარად იყო რუსეთის საოკუპაციო ძალების სპეცრაზმი. იმიტომ რომ ჩვენ იმ დენი ხნის განმავლობაში, სადაც იმყოფებოდით, არც ერთი თანამშრომი და არც ერთი სპეცნაზელი არ შეგვიმჩნევია, რომელიც შესაძლოა გადასულიყო იქით მხარეს, ან ქონოდა საშუალება სადღაც კუთხე, საიდანაც ეს ფაქტი განეხორციელებინათ მათ. კითხვები აფეთქებიდან რამდენიმე დღეში ჩნდება. ხურჩა გაეროს გენერალური მდივნის დოკუმენტში ხვდება. პანგიმუნის მოხსენების საფუძველზე ხურჩის ინციდენტი თეთრი სახლის 2008 წლის ანგარიშშიც აისახა.
გაეროს დამკვირვებელთა მისიის გამოძიებამ დაადგინა, რომ ყუმბარები ავტობუსის 100 მეტრის დაშორებიდან ქართველების კონტროლირებადი მხრიდან ისროლეს. აფეთქებასთან დაკავშირებით მაშინ ოფიციალური ვერსია ჩქეშ დააყენა რეპორტიორმა ვახტან კომახიძემ. ფილმი კავკასიის ეთერში გავიდა. კადრში ჩანს, რომ ამერეს შტატივზე მოლოდინის რეჟიმში სრულიად არაბუნებრივად იდგა ავტომატური იარაღის კანონადის ფონზე. მეორე ავტობუსი კადრის გასწორების შემდეგ აფეთქდა და ეს აფეთქებაც ოპერატორმა ყოველგვარი რეაქციის გარეშე გადაიღო. ბახო კომახიძე მაშინვე ეჭქვეშ დააყენა ხურჩის ინციდენტის ოფიციალური ვერსია, მან ჩაატარა გამოძიება, რომელშიც პრინციპში ჩანს ძალიან კარგად, რომ ეს იყო დადგმული სცენა. დერაქტის მოწყობისთვის დაკავებულ რომან შამათავას და მალხაზ მურღულიას 15-დან 20-მდე, ან უვადო პატიმრობა ემუქრება. გამოძიება ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს. როგორც უკვე გითხარით, ხურჩის ინციდენტს აფასებენ უმცირესობის წარმომადგენლები, მათი განცხადებით წინასაარჩევნოდ კომპრომატების გამოქვეყნება ბიძინა ივანიშვილის სტილია. კომპრომატებით ბრძოლა, ეს არის პრემიერის მართვის სტილი. ამარჩევნებზე მათ ბედუკადე ვერ ეხმარება კადრები და შესაბამისად არქივს ჩაუღრმავდნენ. ის რომ საოკუპაციო რეჟიმის დანაშაული უნდათ დააბრალონ იმ ადამიანებს, ვინც თავისი ცხოვრების მანძილზე სამშობლოს იცავდა მუდმივად, ეს არის იმის გაგრძელება, როდესაც შკრილნიკოვები გახდნენ პოლიტიკური პატიმრები. არ შეიძლება მსგავსი რაღაცეები და მისალა მსგავსი ბრალდებები ეს ადამიანებს მოხდნენ საპატიმროებში. უბრალოდ მაქსიმალურად ხელისუფლება და შინაგან საქმეთა სამინისტრო აკეთებს იმას, რომ რუსულ სპეცსამსახურებს მოწმინდოს ის ლაქა, რაც ადრე აკეთებდნენ საზღვისპირა რეგიონებში ძირითადად. რაც შეეხება უმრავლესობას, აქ ამბობენ, რომ არც 2008 წელს და არც დღესაც არავის არ ეპარება ეჭვი, რომ ხურჩის ინციდენტი იყო ინსცენირებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით კიდევ ერთხელ დადასტურდა ის, რაც აქამდე მე მგონი ყველა მიცოდით კარგად, რომ ნაციონალური მოძრაობა არასოდეს ერიდებოდა თავისი ხალხის წინააღმდეგ ტერაქტების იმიტაციასაც კი იმისთვის, რომ გადაეტანა არჩევნებიდან სხვაგან ყურადღება და საარჩევნოდ წინასაარჩევნოდ ისტერიული ფონი შეექმნა. ხურჩის ინციდენტთან დაკავშირებით საზოგადოებაში არც მაშინ და არც დღეს მე მგონი ეჭვი არავის არ ეპარებოდა, რომ მეტწილად ინსცენირებულს გავდა ეს ეგრეთ წოდებული ტერორისტული აქტი. არჩევნების დღე იყო, ხელისუფლება სჭირდებოდა დამატებითი ქულების ჩაწერა, იმიტომ რომ საკმაოდ უჭირდა პოლიტიკურად, ამიტომ იმართავდა ისეთ ბინძურ მეთოდებს, როგორიც იყო თუნდაც ტერორისტული აქტის ინსცენირება და ამით მოსახლეობის დაშინება, რომ ისევ და ისევ ხმები მოეზიდა. და ამ წესით ატარებდა უმეტესწილად არჩევნებს ძინა ხელისუფლება. შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ გამოძიება გრძელდება და გამოძიების მიზანი არის დამკვეთის და თანამზრახონების გამოვლენა. მადლობა ვასილ დაბრუნდაშვილის საუბრობდა ქრონიკის ეთერში.